ესე იგი რა, სიდედრიც ამან უნდა დაიკვეხოს რა. ერთ-ერთ მაგარ ადამიანს სიდედმა გადაწყვიტა, რომ საჩუქარი გაუკეთოს. სიდედრებო, აიღეთ მაგალითი. არა, ჩემ სიდედზე არა მაქვს ლაპარაკი. <laughs> ზოგადად ვიძახი რა. ნახეთ რა მაგარი რამე აჩუქა. ესეთი ბოქსია, უყურეთ. ეს ჟღერს 350 ლარი. უყურეთ, არის 6 არყის ჭიქა, დანა, ჯამები მწვადი რო ჩაყაროთ შემდეგ, ჩანგალი, კოვზი, ფლიაშკა, გემრიელი ჭაჭის არაყი რო ჩაისხა შიგ, სახსნელი, ეგ თუ დამატებით რამე დასალევი აიღეთ და მშვენიერი რამე. ნახეთ რა ლამაზია. ძალიან მაგარია, ძალიან მაგარი საჩუქარია და აქ კიდე ერთი წერილი ჩავდეთ სიდედრისგან სიყვარულის ახსნა. ასე რომ სიდედრებო, აიღეთ მაგალითი, ესე უნდა იყოს. 350 ლარი ღირს ეს. დამიკავშირდით მე და დაგეხმარებით, რომ თქვენი საყვარელი სიძეები გაახაროთ.